მოგესალმებით ბატონო პატა, მადლობა. მოგესალმებით. დაგვთანხმდით მონაწილეობაზე ამ ინტერვიუში. რომ დავიწყოთ 90-იანი წლების კონფლიქტის გახსენებით. არსებობდა თუ არა ანტისაომარი სამშვიდობო მოძრაობები და ინიციატივები ქართულ ან აფხაზურ მხარეს და ვინ იყვნენ ეს ადამიანები ან ჯგუფები, როგორ გაიხსენებდით ამ ხრივ კონფლიქტის პირველ წლებს? 90-იან წლებში ისეთი ანტისაომარი და სამშვიდობო მოძრაობა როგორც დღეს საქართველოსია, მიმაჩნევთ დღეს მეტი უნდა იყოს, მაგრამ ის რაც არის კარგია, ასეთი არ იყო საქართველოსში. არვეთა სამოქალაქო საზოგადოება მაშინ არასებობდა, არასებობდა რაღაც სამოქალაქო აქტივობა, იყო პოლიტიკურ პარტიებში იყო გარკვეული განსხვავებული მოსაზრებები. არსებობდა ზოგადად განწყობა, რომ ომი დაუშვებელია. და ამის ჯერსეთ ომი წარუძერჯეროდა და წამოუდგენელი იყო, ანუ ის რომ ომი შეიძლება მოხდარიყო, ეს იყო რა ვიცი 100% და შეიძლება 10%-ის ესე რა ქვია ვარიანტი. 90% ვარიანტი იყო, რომ წამო, ანუ აბსურდულია, როგორ შეიძლება ომი იყოს. ამიტომ ამ შეიძლება ომზე არც კი იყო რეალურად. საუბარი იყო უბრალოდ დიალოგზე აფხაზურ მხარესთან. რო საჭიროა დიალოგი, საჭიროა რომ არ მოხდეს აფხაზურ მხარეს გაუცხოება, იმიტომ რომ აფხაზეთის ტერიტორიაზე მიმდინარეობდა ანტიქართული პროპაგანდა სერიოზული, რომ ქართულ საქართველოსაც ხორება არ გვინდა, ეს საერთოდ იყო ესეთი მოცემულობა, რომ და გამოიყონ საქართველოს. მაშინ საბჭოთა კავშირში მოიხსენებათ, ჩიკი საბჭოთა კავშირიდან იწყება ეს ყველაფერი, იყო ეგრეთ წოდებული გარდაქმნა, ანუ ყველაფერი მოსულა მაშინ. დღევანდელ რუსეთს ეს კიდე ეს იზურება, ეს თავისუფლება რაც იყო იმდროინდელ საბჭოთა კავშირში. სიტყვის თავისუფლება იყო, ყველაფერს ლაპარაკობდა, მათ შორის საქართველოსიც იყო ეროვნული მოძრაობა და აფხაზეთშიც იყო ეროვნული მოძრაობა. აი ჩვენ ვერ ხედავდით აფხაზეთში ეროვნულ მოძრაობას და ხედავდით პრორუსულ ძალებს. ხედავდით ხოლმე ეს ხალხი რუსეთის საქმეს აკეთებდა და დაახლოებით დღეს ხდება და არ შეგწევდა უნარი გაგვეგო ამ ხალხის ტკივილის. აი იყო პარტიები და ძალები საქართველოს ფიქრობდნენ რომ აფხაზებს უნდა ველაპარაკოთ. მათ შორის იყო მაგალითად ჩემი ყოფილი პარტია რესპუბლიკური პარტია და ამ კატეგორიის ადამიანები, ვინც ამბობდა რომ საჭირო მათ ალაპარაკი და პლუს ამას გადიოდნენ აფხაზურ მხარეზე. და როცა საუმრო მოქმედებია უკვე ითქმის იწყება და ყველამ დაეჯერა რომ შეიძლება იყოს, აი მე უკვე ინტენსიურად დაიწყო სიარული მოძრაობა როგორც სოხუმში, ისე გუდაუთაში, რათა მოხდარიყო ასეთი უცეთობები, მაგრამ უცეს პოლიტიკოსები აკეთებდნენ ამას, პოლიტიკური პარტიების რაღაც ფრაგმენტები ჯერ კიდე, მაგრამ მოძრაობა საზოგადოებრივი და სამოქალაქო არ ყოფილა. ბევრი ისტორიკოსი ხშირად ამბობს, რომ ქართულ-აფხაზური კონფლიქტი დაიწყო პოლიტიკურ ელიტებს შორის და შემდგომ გაგრძელდა ეს ხალხთა შორის დაძაბულობაში და კონფლიქტში გადაიზარდა. ასევე საუბრობენ იმაზეც, რომ მომის დროს ქართველებსა და აფხაზებს შორის არსებობდა მხარდაჭერის და მეზობლობის კარგი გამოცდილებები. თქვენ როგორ აფასებთ ამ ისტორიას და თუ კი არსებობდა ქართველებსა და აფხაზებს შორის ამგვარი ურთიერთობა და გამოცდილება მომის დროს? ომის დროს უკვე მეც ვიყავი ქართული, მე ჩავედი სოხუმში, მე ვალებოდა კიდევაც ამ კატეგორიის საკითხებით, ჩემი საქმე იყო ჰუმანიტარული საკითხები, ადამიანების უფლებების დაცვა, რამდენ გამოსავალი რამდენ შეიძლებაოდესა, ეს იყო ტყვეები, ძევლები, უგზო დაკარგულები, პატიმრები და ასე შემდეგ უამრავი საკითხები და ადგილობრივი მოსახლეობის დაცვა. ამიტომ მე კაკულტა ჩართული იყო ამაში, თავმაჩემილი დავადასტურო, რომ ნამდვილად ქართული მოსახლეობის მნიშვნელოვანი ნაწილი მხარში ედგა და იცავდნენ თავის მეზობლებს. ხშირად მაშინ არ იყო მობილური ტელეფონი და ინტერნეტი, მაგრამ რაღაც ფორმით არსებობდა პოლიციაში და მაშინ პოლიციას არსებობდა მილიციაში. დარეკვა სოხუმის, იქიდან ჩვენზე გამოდიოდნენ და ჩვენ მივდიოდით ადგილზე და ხშირად ხდებოდა ხოლმე, რომ ვიღაცა ძარცვავდა აფხაზებს და ან და ყრიდნენ სახლებიდან, ხდებოდა და ჩვენ მივდიოდით და გამოვხდავით სიტუაციას. ვითარება დაიძაბა, ჯერ კიდე ომი უკვე დაწყებულიყო, მაგრამ მაინც ჯერ კიდე ხალხი რომანტიკულად უყურებდა და მას ყველაფერი დაიწყო გაგრიდან. გაგრამდე მოგხსნება საუბარი მოქმედები დაიწყო 14 აგვისტოს 92 წელს და გაგრა იქ ნაგებული 5 ოქტომბერს. 5 ოქტომბრამდე, აგვისტოდან ოქტომბრამდე, სექტემბრის ბოლომდე ვიტყოდი. ასე არ იყო განწყობა რომ იყო. იყო რაღაც გაუგებრობა. და მიმოსვლაც კი იყო გუდაუთასა და სოხუმ შორის. ვიღაცები გადადიოდნენ, გადმოდიოდნენ პოლიტიკოსები მაგალითად იგივე და ოჯახები ყავდა სოხუმში და გაგრის შემდეგ აშკარად შეიცვალა სისხლი დაიყვარა. პირველი მშვიდობიანი მოსახლეობის სისხლი დაიყვარა გაგრაში პირველად და ეს იყო რა თქმა უნდა ძალიან მძიმე და აქედან მოყოლებული უკვე გაგრიდან წამოსულმა დევნილებმა რომელიც ჩათვალეს რომ უსამართლოდ მოექცნენ და მართლა მოუწია წაბოსლო გამოყარეს ხალხი დახუცეს გაგრელები ეს არ იყო ზამბირ ადამიანი დაიყოფა და უკვე შურიზიება დაიწყო სოხუმში.
და გაგრინდა წამოსული თემნელების დიდმა ნაწილმა, ვინაიდან დაკარგეს სახლები და ბინები გაგრაში, თქვეს, რომ აქ აფხაზები ცხოვრობენ და გამოყარესო. Და აქ ამ დროს იწყება სოხუმში დაზაბულობა, საჩვენ ჩავერთეთ უკვე და როგორც ადგილობრივი სოხუმელები, პირველ რიგში სოხუმელები ისენიცავდნენ თავის მეზობლებს, ისე ჩვენც ხელისუფლების წარმომადგენლები ვიტყოდი ასე, მხარში ვედეკით, რომ არ მოხდარიყო აშურიზების და ამ რევანშის ესეთი ფაქტი, რაც მაინც ხდებოდა სამწუხაროდ. Და უკვე აფხაზები, რომ ცხოვრობდნენ სოხუმში, გზნობდნენ რა, რომ უკვე მათი კომფორტული პირობებია ცხოვრება უკვე აღარ იყო გარანტირებული და უსაფრთხო. ამიტომ მათ დაიწყეს უკვე თვითონ გასულა სოხუმიდან და მათი ბინების დაკავება უკვე დაიწყეს უკვე ქართველებმა. როდის დაიწყო ქართულ-აფხაზური დიალოგის ფორმატები, დანობის შენებლობის პროცესები და რა ძირითადი მახასიათებელი ფაქტორები ჰქონდა ამ ფორმატებს? Ну, ახლა მოლაპარაკებები რაღაც ფორმით თელი აფხაზური თელი კონფლიქტის მიმდინარეობდა. იყო რამოდენიმე შეთანხმება, რომელიც არ სრულდებოდა, მაგრამ მაინც იყო მცდელობები. 3 სექტემბრის მოსკოვის შეთანხმება, შემდეგ დეკემბერში იყო შეთანხმება, რომ 16 დეკემბერს თუ არ ვთქვი, 15 დეკემბერს, რომელიც არ შესრულდა, პარლამენტმა ჩააგდო თბილისში, მათთვის მიუღებელი იყო ეს პირობები. 27 ივლისის შეთანხმება, სულ რაღაც შეთანხმებები იყო. მაგრამ საბოლოო შედარებით პრინციპული და არსებითი ცვლილებები იყო, შეთანხმება იყო ომის შემდეგ. ოვიდა საუბრობა ქონდება სულ 93 წლის სექტემბერში და 94 წლის აპრილში სულ მალე ხელი მოეწერა ორ შეთანხმებას. ერთი იყო დევნილების დაბრუნებაზე და მეორე იყო სამშვიდობო მოწესრიგებაზე, კონფლიქტის სამშვიდობო მოწესრიგებაზე, სამშვიდობო ძალების შემოსვლაზე და ასე შემდეგ. მაგრამ გავიდა რაღაც 1 წელი, 2 წელი და ეს შეთანხმებები არ მუშაობდა. დევნილების დაბრუნება არ მოხდა, სამშვიდობები კი განლაგდნენ, მაგრამ არ იცავდნენ დევნილებს და ქართულ მოსახლეობას და აშკარად დაძაბულობა ხდებოდა. ეგზეკუცია მოხდა რამოდენიმეჯერ გალის რაიონში, დაბრუნებული ქართველები უკან გამოყარეს, მთელი ეს ტრაგედიები იყო ძალიან დიდი ქართულ მოსახლეობის მიმართ და სადღაც 96 უფრო 97 წლიდან იწყება უკვე სამოქალაქო სექტორში სამოქალაქო საზოგადოებაც იქნება საქართველოში ნენელა და უკვე სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებს შორის იწყება დიალოგი საერთაშორისო ორგანიზაციების მხარდაჭერით. მე ერთ-ერთი პირველი ვარ, თუმცა მე ბუნებრივი ერთადერთი ვერ ვიქნებოდი. არის რაღაც ჯგუფი, დღემდე ხალხი მოდიან ამ პროცესში, სადღაც 10-15 ადამიანი ვარ შემორჩენილი, თუ შეიძლება ასე ითქვას. ამ პროცესში, რომელიც მოდიოდ პირველი დღეები და როგორც კი დაიწყო ეს სამოქალაქო დიალოგი და იყო უამრავი სხვადასხვა შეხვედრები, ფრაგმენტული ძირითადად, მაგრამ ამ ფრაგმენტული შეხვედრებიდან ამოიზარდა ორი სერიოზული მიმართულება. ერთი იყო ეგრეთ წოდებული კალიფორნიის უნივერსიტეტის პროექტი, რომელიც წელიწადში ორჯერ სამჯერ ხდებოდნენ ქართულ ლებ ერთმანეთზე იყო გამჭირვალე, იწერებოდა ყველაფერი დიქტაფონზე, შემდეგ იშიფრებოდა და ქვეყნდებოდა და ასე გამოვეცით 17 ტომი წიგნისა რუსულ ენაზე ასპექტი გრუზინ-აფხაზკავა კონფლიქტა, ასე ქვია. დღემდე არსებობს ეს ინტერნეტში, არის ეს საინტერესო უნიკალური ისტორია, როგორ შეიძლება ქართველები და აფხაზები კონფლიქტურ კონტექსში ერთმანეთს ელაპარაკებოდნენ. და აი ამ კალიფორნიის უნივერსიტეტიდან ამოიზარდა მეორე სერიოზული, ქვია, მიმართულება, ეგრეთ წოდებული შლაინიგის პროცესი, სადაც უკვე პოლიტიკოსები მონაწილეობდნენ. თუმცა ისინი იყვნენ სტუმრები სამოქალაქო სექტორში. ისინი არ მართავდნენ პროცესს. მათ ქონდათ თავი ჟენევის პროცესი, პოლიტიკოსებს, როგორც დღესა ჟენევა, როგორც სხვა ჟენევა იყო და მიმდინარეობდა და ესენი ჩვენთან სტუმრად მოდიოდნენ და ძალიან გულახდილი საუბარი იყო, ოღონდ ეს უკვე აღარ იბეჭდებოდა, აღარ ქვეყნდებოდა. თუმცა საზოგადოება მიცოდა, რომ შეხვედრები ტარდებოდა, მაგრამ რაზე ტარდებოდა, რაზე იყო ლაპარაკი, იცოდნენ, ვაქვეყნებდით ამ პრესრელის, მაგრამ ვინ რას ლაპარაკობდა, ამაზე ლაპარაკი არ იყო. ეს პოლიტიკოსები სახში მოდიბრუნდებოდნენ რა საშინაო დავალებები და მე ჟენევაში შეხვედრებს უკვე ამას იყენებდნენ. რაღაც ჟენევის მეორე ოთახი იყო, სადაც ისინი ამზადებდნენ რაღაც გარკვეულ შედეგს. ამიტომ ეს დიალოგი, ეს ორი მიმართულება და გარდა სხვა დიალოგებიც იყო ოღონდ. ეს იყო გზელვადიანი ხანგრძლივი მუდმივი პროცესი, ეს ორი მიმართულება გაგრძელდა თითქმის 2008 წლამდე, 2008 წლის აგვისტოს მოვლენებამდე. ბატონო პატა, როგორ იცვლებოდა ქართველებსა და აფხაზების პოზიციები ამ მშვიდობის მშენებლობის პროცესში? რა ისტორიულ მოვლენებს გამოყოფთით, რასაც შეიძლება დამაზიანებელი ან პირიქით ტრანსფორმაციული მნიშვნელობა ჰქონდა ამ პროცესში? უფრო მეტად ტრანსფორმაციული მნიშვნელობა ჰქონდა, იმიტომ რომ 2008 წლამდე აფხაზებს არ ჯეროდათ, რომ აღიარებული იქნებოდნენ, მათი დამოკიდებულება იქნება აღიარებული, აბსურდული იყო ეს, მათ ვერ წარმოედგინათ. რუსეთი ცალსახად მკაფიოდ მხარს უჭერდა საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას, განსაკუთრებით ელცინის დროს იყო. არა მარტო ელცინის დროს, პრაქტიკულად 2004 წლამდე. როცა იცვლება საქართველოს ხელისუფლება და ნაციონალური მოძრაობა მოხელისუფლებაში, უკვე აშკარად აგრესიული ხდება ქართული პოლიტიკა, უფრო ჩაითვალა, რომ შევრანს პოლიტიკა იყო სუსტი და უნარო და საჭირო იყო მისი ცვლილებები, მით უმეტეს აჭარაში მოვლენება გააძლიერა, ნაციონალური მოძრაობის, ქვია, განწყობა, რომ საჭიროა მეტი აგრესიულობა, მეტი შეტევა და თუ უტევი გებ,
და ამ ფონზე აიჭრა ვითარება უკვე როგორც ხინვალის მართულებით, ისე სოხუმის მართულებით. და უკვე დაძაბულობა იყო, გაუცხოება დაიწყო უკვე 2004-2005 წლიდან, თუცა შეხვედრები იყო, მაგრამ უკვე ეგ იგრძნობოდა საუბრებში, რამდენად უკვე დაძაბულობა იყო, ყინული ჩამოვარდა ჩვენ შორის მანამდე, მაგრამ მიხოთ ამის არანაირი განწყობა დამოუკიდებლობის აღიარების არ არსებობდა. ამიტომ მათ დაწუნებული იყო აფხაზები, რომ სოფლიოს იქნება კაფეო და ცალსახად, მათ შორის რუსეთი. კაფეო ცალსახად საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობისა მათ არ შანსები არ აქვს დამოუკიდებლობის აღიარების, ამიტომ მოდიოდნენ კონტაქტებზე. და ჩვენ მივიღეთ ამ შლაინიგის პროცესში, რაც აღვნიშნე, ორი ამოიზარდა ორი სერიოზული დოკუმენტი. ერთი აფხაზური დოკუმენტი, ამას ერქვა მომავლის გასაღები. კრუჩი ბუდუ შემოდა, შამბა იყო ჩამოსული, ეს ისტორიული მოვლენა იყო, როცა შამბა ჩამოვიდა თბილისში და თბილისის ქუჩებში გაიზეინა, მაშინ შამბა არის აფხაზეთის დე-ფაქტო საგარეო საქმეთა მინისტრი და მან ჩამოიტანა ეს დოკუმენტი და შეესთავაზა ქართულ მხარეს, მოდი ამ მართულებით მუშაო. დღემდე ეს დოკუმენტი კარგად გაანალიზებული არა, კაფიოდ 10 პუნქტია თუ თვარსდები და ძალიან კაფიო წერია, რამდენად დინამიკა შემოაქვს ქართულ აფხაზურ ურთიერთობებში. რა თქმა უნდა, დამოუკიდებლობაზე ლაპარაკობ, მაგრამ ბოლოშია. მან ლაპარაკი ეკონომიკაზე, ჰუმანიტარულ საკითხებზე და თუ ყველაფერი შესრულდება პირველი 9 დამოუკიდებლობა დარჩება კიდე საკითხავი და ჩვენთან ქართულ ხარეს შემოიქმნა ესეთი უნიკალური დოკუმენტი, როგორც არის აფხაზეთის განსაკუთრებული სტატუსი საქართველოს შემადგენლობაში, რომელიც 2003 წელს 4 წლის ივნისში გამოქვეყნდა. იმიტომ რომ ავტორები, ვინც ამ ჩართული ვიყავით ამ პროცესში, მაშინ დაიწყო მოხდა ვარდების რევოლუცია და ჩავთვალეთ, რომ სწორედ უკვე დაწერილი არსებობდა ეს დოკუმენტი და ჩავთვალეთ, რომ აი სწორედ მოვიდა დრო, როცა ახალმა ხელისუფალმა შეიძლება ეს გამოიყენოს, მაგრამ სამწუხაროდ ნაცნობმოძრობამ ვერ გამოიყენა ეს შანსები და ამ ფონზე მან ქვია ჩვენ იძულებული ვიყავით გამოგვეყვნებინა და საჯარო გაგვეხადა ეს დოკუმენტი, ეს გამოგვეყვნა 2004 წლის თვარსები 31 ივნის გაზეთ 24 საათში. აი ეს ორი სერიოზული კონცეპტუალური დოკუმენტი შექმნა ამ პროცესებმა, რომელიც ერთი აფხაზური იყო და მეორე ქართული. როგორია თქვენი პირადი გამოცდილება, რა ძირითად წინააღმდეგობებს აწყდაბოდით ქართული საზოგადოების მხრიდან და თქვენი აფხაზი კოლეგები აფხაზი საზოგადოების მხრიდან? როგორც წესი, ჩვენ პირადი ჩემი გამოცდილებაც და ჩვენი ვიტყოდი გუნდის რაღაც მოძრაობის, რომელიც ჩვენ ვიყავით ჩართული, გამოცდილება ქართულ საზოგადოებიდან არ იყო პრობლემები არასდროს. პრობლემები არის პოლიტიკური ელიტიდან. ვისაც აქვს სურვილი რომ რაღაც არჩევნებზე წარმატებას მიაღწიოს, ისინი იყენებენ ასეთ საკმაოდ ფაქის თემებს, მტკივნეულ თემებს თავის პოლიტიკური ქულების ჩასატარებლად. ეს გარეჯი ვისია, რო იყო წინასწარ ასეთი სამარცხინო რაღაცები კეთებოდა ყოველთვის, რომ ყველაზე მტკივნეულ თემებს იღებენ და ამით მიდიან ერთორდღიან წარმატებისათვის ბრძოლაში, იყენებენ ამას, რომ აი ამათ უნდა აფხაზეთის ჩაბარება რუსეთის, ანუ ეს რუსეთის აგენტები არიან. და როგორც ეს ინგრევა ყველაფერი, რომ საზოგადოებას ეს მტკივნეული თემები მუშაობს. და ხოლმე ჩვენ მოკვეთ როგორც ექიმები, თუ ამოტყობს უნდა კონალობა, ვეხმარებით, მაგრამ თუ არ უნდა, ვერ დაეხმარები არა. თუ ამოტყობი არ გვაქვს დიეტას და წამლებს არ სვავს. ეს მომენტია და ჩვენ ყოველთვის თავაზობდით საზოგადოებას გამოსავალს და ოპოზიცია, მნიშვნელობა რა ქვია, ოპონენტები, რომლებისთვისაც აფხაზეთი არაფერი არა, მათთვის არჩევნებში გამარჯვება მნიშვნელოვანი, მხოლოდ ისინი ამას ახურდავებდნენ არჩევნებზე. და თემა კვდებოდა, იმიტომ რომ საზოგადოებაში იწყებოდა მღელვარება, ქვია ტელევიზიები, პრესა იწყებდა ამაზე საუბარს და როგორც წესი ყველაზე იულია საქართველოში მიაკერო ადამიანს რუსეთის აგენტობა. და კვდებოდა სიტუაცია, ხა თუ მე მარტო ვერ დავებრუნებ აფხაზეთს, აბსურდულია. ვერსაფლავში ვერ წავიღებ, როცა არ ვიქნები. ანუ ეს არის ქართულ საზოგადოების გასაწყვეტი და მე არ ვამბობ, რომ მე მართალი ვარ. მე ვამბობ, რომ ამაზე მსჯელობა ასაჭირო. როცა მსჯელობაზე არ მოდიან და გაკერებენ იარლიყებს, ესე იგი სიტუაცია მკვდარია. ესე იგი არავის არ უნდა აფხაზეთს დაბრუნება. ჩვენი საქმე არის მუდმივად შეხსენება, რომ ეს წამალი უნდა დალიოთ ორი მოკვდები და თუ არ სვავ, ეს უკვე შენი პრობლემაა. ამიტომ საფრთხეობა ეს არის ქართული პოლიტიკური ელიტის პრობლემა, რომელსაც უნდა არ ქვეყნის გადარჩენა, არამედ ძალაუფლებაში ყოფნა. ეს არ არის მხოლოდ ერთი რომელიმე ხელისუფლების პრობლემა, დღევანდელი, ეს ყველა ხელისუფლების პრობლემა იყო და ყველა საქ ეს ცოდვა, თუ შეიძლება ასე თქვას, თავის ხელზე ატარებს ამ ცოდვას. ამიტომ მე არ მეგულება არც ერთი ძალა საქართველოში, ვისაც მე თანამშრომლობდი, მუშაობდი, რომ რომელიმე მათგანი აფხაზეთის თემას აყენებდა უფრო მაღლა ვიდრე თავის ძალაუფლებას. და ეს არის პრობლემა დღემდე მოდის.
და ბოლო კითხვასაც დაგისვამთ, დღევანდელი რეალობის გათვალისწინებით ქართულ და აფხაზურ საზოგადოებაში არსებობს თუ არა ნდობის მშენებლობის და მშვიდობის დამყარების რაიმე პოტენციალი, განსაკუთრებით თუ გავითვალისწინებთ რუსეთის ანექსიური პოლიტიკის რეალობას დღეს. პოტენციალი არის, რუსეთი ყოველთვის იყო და პოტენციალი ყოველთვის არსებობდა. მაგრამ რაც რო გადის, უფრო და უფრო ძვირდება კონფლიქტის მოგვარება და ფულში არა საქმე. ძვირდება სწორად მორალურად, პოლიტიკურად, სოციალურად, ყველანაირად ძვირდება, შეუძლია და გეოპოლიტიკურად. ეხლა რაც ხდება უკრაინაში, სამშობლოვანია. თუმცა ასეთი კარგი, უნიკალური სარკმელი, საკმელი კი არა და კარები, კარები კი არა და ჭიშკარი არ გახსნილა არასდროს ქართულ, აფხაზურ და ქართულ ოსურ ურთიერთობებში როგორ დღესაა. როცა უკრაინის კონტექსტი და რუსეთის შესუსტება და მთელი მსოფლიოს მიერ რუსეთის რეალური სახის დანახვა გვაძლევს უნიკალურ შანსს მშვიდობიანი ფორმებით ცალსახად და ხელთასებული რესურსებით, რომელსაც ვიყენებთ ყოველთვის, ახალი არაფერი მოსაგონი არა, რომ ჩვენ ეს თემა ჩვენ თემებით ხელახლა წამოვაყენოთ, გავაცოცხლოთ, რეანიმაცია მოვახდინოთ და აფხაზურ და ოსურ საზოგადოების ღირსების გადარჩენით და ღირსების შენარჩუნებით მოვახერხოთ დისტანცირება რუსეთიდან და დაახლოება ევროპული კონტექსტისთვის. ასე ჩვენ ხედავთ პირიქით ხდება, ხო, საერთოდ არ გვახსოვს არც აფხაზეთი და არც სამხრეთ ოსეთი და გადავახიეთ ყველაფერი შარმიშელსემი დოკუმენტებს და ევროკავშირს და საერთოდ კაფიო და ცალსახად უარეთქვით კანდიდატობის სტატუსზე. ამ ფონზე ბუნებრივია რესურსები გვაქვს და ჩვენ მას არ ვიყენებთ. გვაქვს ინსტრუმენტი სახში შენახული და ჩვენ მას არ იყენებთ. დაახლოებით ეს მომენტია. თუმცა გამოსავალი არის შემდეგი. გარდა რუსეთის ფაქტორისა, რომელიც არსებობს და რომელიც სუსტდება და არ ვიყენებთ, არსებობს აფხაზური საზოგადოების ინტერესები. აი 30 წელია მე მას გავიძახი. 30 წელი ჯიუტად ვამბობ ერთი და იგივეს. გინდა რომ ქვია თუ გინდა აღადგინო ტერიტორიული მთლიანობა, რაც ყველა უწესი ამას ამბობენ. და რა და ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა არ ამ თავარი. თავარი არის ხალხის შემოიგება, ამიტომ შემ სამინისტროს ოდესღაც დავარქვი შერგების სამინისტროს პრინციპული მნიშვნელობის იყო, რომ მაშინ მათ ინტერესებში შეხვიდე. ჩვენ ყოველს ვამაყობ და ტრაბახოთო, ჩვენ რაღაცას თავაზობთ აფხაზებს. ისინი ამას არ იღებენ. მათი რასაც თავაზობ ის არ უნდა, რას მათ უნდა, იმაზე უნდა იყოს ლაპარაკი და ეს არ არის მხოლოდ დამოკიდებულების აღიარება, ეს გვერდზეა. სიმართლე გითხრა, დამოკიდებულების აღიარება სულაც არ ელოდებიან აფხაზები პრინციპულად. ხალხი ვიღაცები გაიძახის და Facebook-ზე წაიკითხავთ ამას, მაგრამ თქვენ ვერ ნახავთ ვერასდროს პრაქტიკულად სახელმწიფოს დეფაქტო სახელმწიფოს პოზიციებს, რომ საქართველოს ვიდრე არ აღიარებს აფხაზეთის დამოკიდებულობას, ჩვენ მათ არ ვლაპარაკებთ არა, სულ სხვა რაღაცებს ლაპარაკობენ, მაგათ ლაპარაკობენ რომ ძალის არ გამოყენებაზე ვილაპარაკო შეთახმებაზე. რატო არ შეიძლება ამას ლაპარაკი? მე მაჩნევ არასტორია ესა, მაგრამ თუ ისინი ამას ეთხოვენ, რატო არ შეიძლება იქ ჩავდო ჩვენ ინტერესებიც? გალის რაიონის ინტერესები, რაღაც ვაჭრო ურთიერთობის ინტერესები, გახსნილობის ინტერესი. უამრავ საკითხებზე შეიძლება იყოს საუბარი გარდა აი დამოკიდებულების აღიარებისა. ეს ცალსახადა. ამიტომ მათ ინტერესებში უნდა შევიდეთ, მათ ინტერესები უნდა მოვათვინიეროთ, ვაქციოთ ქართველების საქართველოს ინტერესებად, ნუ შეუძლებელია აფხაზების ინტერესები არ ვაქციოთ საქართველოს ინტერესებად, იმიტომ რომ ჩვენი ხალხია, ჩვენი ტერიტორია, ამიტომ ძალიან უგნური, ძალიან ზედაპირული, საერთოდ უმეცარი და უვიცი პოლიტიკოსი უნდა იყო, რომ აფხაზების ინტერესებს ახურდავებდე როგორც უცხო ინტერესებს. აბსურდია. როცა შენ ტერიტორიაზე შენ ხალხზე ლაპარაკი, შეუძლებელი მათ ინტერესები ვერ აქცევს შენ ინტერესები, შეღარ უუნარო და არ შეიძლება ამის გაკეთება. ამიტომ უნდა ყველა მათი მათგან წამოსული სიტუაცია, წინადადებები, პოზიციები, შიშები, საფრთხეები გავნეიტრალოთ, ვაქციოთ ქართულ საკითხებად და ერთთან ვიმუშაოთ ამიმართულებით. ეს არა თქო უნდა სერიოზული საქმე, რომ დღემდე საქართველოს არ მოსულა პოლიტიკური ელიტა, პროფესიონალი პოლიტიკური ელიტა, რომლებიც იციან ისტორია, უახლოეს ისტორია და კარგად იციან რა შესაძქმე როცა საუბრობენ აფხაზეთზე საპროტესტოზე. მათი მეტყველება აჩვენებს, რომ წარმოდგენა არ აქვს რა ხდებოდა საქართველოში უახლოესი 20 წლის განმავლობაში. ელემენტური რაღაცები არ იციან საფწოხაროდ აღვლაპარაკო 30 წელზე საერთოდ. ამიტომ თქო უნდა ეს არის ძალიან ტკივნეული, რომ ჩვენ არ შეგწოს უნარი, ჩვენ ხალხს გავუგოთ აფხაზებს და ოსებს, მათ ინტერესებში შევიდეთ და მათ ინტერესები ვაქციოთ ჩვენს ინტერესებად და მოუსპოთ მათ თუ შეიძლება ასე თქვას სალაპარაკო თუ რა უნდათ მათ. ერთადერთი როგორც კი გავხდი მინისტრი, პირველი ფრაზა ჩემი იყო ყველაფერი დამოუკიდებლობის აღიარების გარდა. მართლა შეიძლება ყველაფერს კეთება დამოუკიდებლობის აღიარების გარდა. მიტომ ეს დღეს 2022 წელს, როცა მიმდინარეობს გაგანია საშინელი სამარცხვინო ომი რუსეთის მხრიდან განხორციელებული აგრესია უკრაინის წინააღმდეგ, დღეს გვაქვს უნიკალური შანსი მშვიდობიანი ფორმებით ჩვენ ახალი დინამიკა შევძინოთ ჩვენი კონფლიქტების მოგვარებას. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ.